მოგესალმებით, ძვირფასო მეცხრე კლასელებო, მე ვარ ნინო ხუნდაძე, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების მასწავლებელი. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი საკმაოდ ხალისიანი უნდა იყოს წესით, იმიტომ რომ მიგვითითებს იმაზე, თუ როგორ უნდა გავხდეთ ხელოვნების კრიტიკოსები. წინა გაკვეთილიდან გამომდინარე, ჩვენ საუბრობდით თემაზე, თუ რა არის სტილი და გარკვეული დასკვნა გამოვიტანეთ იმის შესახებ, რომ სტილი გახლავთ გარკვეული ისტორიული ეპოქის თუ მიმდინარეობისათვის დამახასიათებელი სახვითი ხერხებისა და საშუალებების ერთობლიობა, ანუ მხატვრული თავისებურება, რომელიც მნიშვნელოვნად არის განსაზღვრული და დაკავშირებული ეპოქის მსოფხედველობასთან. Და გავდავხედეთ უამრავ ნიმუშს, სხვადასხვა სტილის ნამუშევარს და ვნახეთ, რომ ერთი იდეა და აზრი რამდენად მრავალფეროვნად შეიძლება იყოს გადმოცემული სხვადასხვა სახვითი საშუალებებისა და ხერხების მხატვრული ენის საშუალებით. საუკუნების განმავლობაში თანდათან ეს მხატვრული ენა მარტივდებოდა, როგორც ვიცით, და დღეს აბსოლუტურად დაკარგა უმეტეს შემთხვევაში რეალისტური ფორმა და უმეტესად კონცეპტუალური ხასიათის ხელოვნების ნიმუშებს ხვდებით დღევანდელ რეალობაში. თუმცა მიუხედავად ამ ერთგვარი სიმარტივისა, ამ ხელოვნების ნიმუშებს მსოფლიოს დიდი მუზეუმები კოლოსალურ თანხებად ყიდულობენ და კიდე უფრო დიდ ასტრონომიულ ფასებად იყიდება ის კერძო კოლექციონერების მიერ. ისმება კითხვა, ვინ წყვეტს რა არის კარგი და ცუდი ხელოვნების ნიმუში, რომელია კარგი და ცუდი ხელოვნების ნიმუში. და საინტერესოა აგრეთვე ის, თუ როგორ უნდა განსაზღვროთ ჩვენთვის, რომელი ხელოვნების ნიმუში მოგწონს და რომელია კარგი ან რომელია ცუდი. იმისათვის, რომ ამ კითხვებს გავცეთ პასუხი, აუცილებლად უნდა ღრმად და გააზრებულად რაღაცნაირად ვიმსჯელოთ იმ საკითხზე, თუ რა არის ზოგადად ხელოვნება და რა არის ხელოვნების ფუნქცია. აი ამ ნიმუშებზე დაკვირვებისას ერთია, რომ ისინი რასაკვირველია გარკვეულ ემოციურ და ესთეტიკურ გავლენას უნდა ახდენდნენ ჩვენზე და ზემოქმედებას უნდა ახდენდნენ ჩვენზე, მაგრამ ამავე დროს ჩვენ რაღაცნაირად უნდა გავარკვიოთ შემდეგი საკითხები: რამდენად ორიგინალურია ესა თუ ის ნამუშევარი, ანუ რამდენად განსხვავებულია იმისგან, რაც მანამდე შექმნილა, არის თუ არა კავშირში ეს ხელოვნების ნიმუში გარკვეულ მხატვრულ ტრადიციებთან, რამდენად ახლებურად არის გააზრებული ეს მხატვრული ტრადიციები, ასევე რამდენად ესთეტიკურია ის ახალი მხატვრული ფორმა, თუნდაც მაშინ, როდესაც სრულიად არაესთეტიკურ საგანს ასახავს, რამდენად არის დროის შესატყვისი და უნდა ვიფიქროთ აუცილებლად იმაზე, თუ რამდენად გაუძლებს ესა თუ ის ხელოვნების ნიმუში დროს. ასევე თავად ქმნილების შინაარსი და ფუნქცია რამდენად არის დაკავშირებული ერთმანეთთან და რამდენად ორგანულია ეს კავშირი. არის თუ არა ამ ხელოვნების ნიმუში საფუძველი ღრმად გააზრებული აზრი ან იდეა, ანუ კონცეფცია. და კიდევ მრავალი სხვა ასეთი ნიშანი შეიძლება მოვძებნოთ. აუცილებლად დიდი მნიშვნელობა ენიჭება ადამიანის წარმოსახვას და ტექნიკურ უნარებს. თუმცა უნდა ითქვას, რომ ამ ბოლო ხანებში, აი ამ სწორედ გამარტივებული ფორმის გამო, ეს ტექნიკური უნარები შეიძლება იმდენად განვითარებული არც იყოს. თუ გადავხედავთ დღევანდელ ხელოვნებას და განსაკუთრებით მე-20 საუკუნის მეორე ნახევრიდან, მხატვრის, სკულპტორის და საერთოდ შემოქმედის გაგება რაღაცნაირად ცოტა შეიცვალა. და რაში მდგომარეობს ეს? დღეს ვინც რაიმე იდეის ან კონცეფციის, ანუ კონცეფციის საფუძველზე ქმნის ხელოვნების ნიმუშს, მას ჩვენ უწოდებთ არტისტ. ეს ხელოვნების ნიმუში შეიძლება მხოლოდ ერთი ხაზითაც კი იყოს შექმნილი და მეტი არაფერი არ ქონდეს, მაგრამ წერილობით მას რაღაცა ტექსტი მოსდევდეს, რომელიც აი ამ ერთი ხაზის ახსნას წარმოადგენს. და აი ეს აზრი და იდეა უნდა იყოს აუცილებლად საკმაოდ კარგად გააზრებული, თავისებურად ესთეტიკური, არაესთეტიკურის წარმოჩენის დროსაც კი, და მიემართებოდეს სახვითი საშუალებები სხვადასხვა თავისთავადი შესაძლებლობების გამოვლენას ან ცხოვრების სხვადასხვა ასპექტის ფსიქოლოგიურ
ფსიქოფილოსოფიურ განსახიერებას წარმოადგენდეს, რომელიც გამოხატული იქნება საინტერესო მეტაფორის, სიმბოლოს ან თუნდაც გროტესკული გამოსახულების სახით. Მაგრამ ყველა დროისათვის ერთ რამეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. იმისათვის, რომ ხელოვნების ჭეშმარიტი ქმნილება არსებობდეს და შეიქმნას, ამისთვის აუცილებელია ინტელექტი. ეხლა რაც შეეხება ინტელექტს, ინტელექტი შეიძლება იყოს სხვადასხვაგვარი, შეიძლება ადამიანს ჰქონდეს უმაღლესი პროფესიული განათლება მიღებული, მაგრამ ამავე დროს შეიძლება ადამიანი იყოს თვითნასწავლი ან თვითგანათლებული. და ამაში არავითარ შემთხვევაში მხოლოდ წიგნების კითხვა და რაღაც ინფორმაციის მიღება სხვადასხვა საშუალებებიდან არ იგულისხმება. ეს გახლავთ სამყაროდან მიღებული ცოდნა, სამყაროზე დაკვირვებით მისი შემეცნება. სამყარო ხო ის ადგილია და ის სფეროა, რომელიც ბუნებრივად შეიცავს იმ საკითხებს, რომელსაც დღევანდელი მეცნიერები ან თუნდაც შემოქმედები აღმოაჩენენ ხოლმე. ხოლო სახვითი ხელოვნებისთვის კი ფერის, ფორმის, ფაქტურის, გრადაციის, პროპორციის, ბალანსის, წონასწორობის, კონტრასტის ათასგვარი სახეობა შეიძლება აღმოვაჩინოთ ბუნებაში. ამიტომ ბუნებაზე დაკვირვება ძალიან დიდ ცოდნასა და გამოცდილებას გვთავაზობს. და ამ თვალსაზრისით საკმაოდ საინტერესო გახლავთ პირველყოფილი ადამიანების მიერ შექმნილი გამოქვაბულის მოხატულობები, რომელიც აქ არის წარმოდგენილი. ეს არის შოვეს გამოქვაბული, რომელიც მართლაც გვაოცებს აი გამომსახველობითი ოსტატობით, რომელიც ამ პირველყოფილ ადამიანებს გააჩნდათ. და ასევე ამ თვალსაზრისით საინტერესო ნიკო ფიროსმანაშვილის შემოქმედება. მოგეხსენებათ, ნიკო ფიროსმანაშვილი თვითნასწავლი მხატვარი იყო, მას პროფესიული განათლება არასდროს არ მიუღია, თუმცა გენეტიკური და მხედველობითი მეხსიერება მას აძლევდა შესაძლებლობას თავის არაჩვეულებრივ ნიჩთან ერთად და თავის სიყვარული ცავზე დამოკიდებულებასთან ერთად სამყაროს მიმართ, რომ საოცრად შთამბეჭდავი კომპოზიციები და ფერწერული სურათები შეექმნა. ამ თვალსაზრისით საინტერესო ასევე სრულიად ისეთი უსაგნო ხელოვნების ნიმუშების განხილვა და ამ მხრივ მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო საი ტვომბლის შემოქმედებას. საი ტვომბლის შემოქმედება ადამიანი ძნელად თუ გაარჩევს ერთი შეხედვით, მხოლოდ პატარა ბავშვის მიერ შესრულ გაკეთებული ხვეულებისგან. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საი ტვომბლს აინტერესებდა თვითონ წერის აქტი, თუ აი რას განიცდის ადამიანი, როდესაც იგი აი ესეთი გადაბმულად ჩქარი ტემპით აკეთებს ამ ასოების მოხაზულობას და აი ამ მოხაზულობაში იგი გარკვეულ აზრს გამოხატავს. და მე მინდა გითხრათ, რომ ჩემს ბავშვობაში, ალბათ თქვენც ქონიათ ესეთი სურვილი, ჩემს ბავშვობაში, როდესაც მე უყურებდი ჩემი მშობლები გაკრული ხელით, გადაბმული ასოებით, როგორ ავსებდნენ წკარებს, მინდებოდა, რომ მეც ასევე დამეწერა. მაგრამ მაშინ პატარა ვიყავი, წერაც არ ვიცოდი და შესაბამისად შეუძლებელი იყო იმ გრძელი ტექსტების ესე განუწყვეტლივ შექმნა. ამიტომ ესე გვერდებს ვავსებდი ხოლმე ზუსტად ასეთი ხვეულებით, რომ თითქოს გადაბმული ასოებით და გაკრული ხელით ვასრულებდი ნამუშევარს. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საი ტვომბლს მარტო აი ეს წერის აქტიც არ აინტერესებდა. იგი ყველა ამ თავის ნამუშევარს ასურათებდა და აი ამ სურათებს უმეტესად ანტიკური მითოლოგიური პერსონაჟების ან თვითონ მითების სახელები ჰქონდა. და უნებლიეთ, როდესაც ამ სათაურს კითხულობ, ყოველთვის გიჩდება სურვილი, რომ დაინახო ამ უცნაურ ნამუშევარში რაღაც კონტური ან ამოიცნო ის, რაზეც თვითონ მხატვარი ფიქრობდა, როდესაც ამ ნამუშევარს ქმნიდა. და მინდა გითხრათ, რომ აი ეს სათაურისა და ამ სურათის კავშირის დამყარების საკმაოდ კარგი გამოცდილება მაქვს მე თვითონ, როდესაც რომში თამედროვე
ხელოვნების მუზეუმში პირველად ჩემ ცხოვრებაში ცხადად ნახე ჯექსონ პოლოკის ერთ-ერთი ფერწერული სურათი, აი ამ ექსპრესიულად შესრულებულ კომპოზიციაში, რომელიც დაშხეფებით მიღებული ხაზებისგან შედგება, სხვადასხვა ფერის ხაზებისგან, აი აღმოვაჩინე ჩემმა თვალმა უფრო სწორედ აღიქვა ღვთისმშობლისა და ყრმის კონტურული მოხაზულობა. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ მაინც და მაინც სათაურმა მიბიძგა იმისკენ, რომ ეს გამოსახულება აღმომეჩინა ამ სურათში. ამ სურათს უბრალოდ წყლის ბიწყლიანი ბილიკები ჰქვია და მეტი არაფერი. ეხლა ორიოდე სიტყვით შევჩერდეთ ხელოვნების ფუნქციაზე. ანუ რა დანიშნულება აქვს ხელოვნებას და ეს ჩამონათვალი უსასრულოდ გრძელია. აი თქვენ ხედავთ და იცით ძალიან კარგად, რომ ხელოვნება არის სამყაროს შეცნობის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, რომ ხელოვნება ამ სამყაროში საკუთარი თავის შეცნობის საუკეთესო საშუალებაც არის. იგი ეხმარება ადამიანს ჰარმონიული გარემოს შექმნაში თავის გარშემო, ხელოვნება გვეხმარება წარმოსახვის გაღრმავებაში, იგი რიტუალ ისა და რაღაცა სიმბოლოების შექმნის ფუნქციაც აქვს მას. ის არის კომუნიკაციის საუკეთესო ფორმა, გართობის ერთ-ერთი საუკეთესო ფორმაც გახლავთ ემოციური ზემოქმედების თვალსაზრისით, პროპაგანდის საუკეთესო საშუალება პოლიტიკური თუ ცხოვრებისეული ცვლილებების თვალსაზრისით, რეკლამისთვის გამოიყენება აქტიურად და ხელოვნების კრიტიკა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ხელოვნების საშუალები, საზოგადოების კრიტიკა კი ხელოვნების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დანიშნულება გახლავთ. მას როგორც არტ თერაპიის საუკეთესო საშუალებას, ანუ ფსიქოლოგიურ და სამკურნალო საშუალებათაც იყენებენ. მას აქვს სოციალური ფუნქცია, ხშირად ტარდება რაღაც აქციები, რომელიც მიმართულია რომელიმე პიროვნების თუ რომელიმე დაავადების კურნალობის მხარდასაჭერად და მრავალი სხვა. ეხლა კი მივადექით ჩვენი გაკვეთილი საკვანძო კითხვას. ვინ წყვეტს კარგია თუ ცუდი ხელოვნების ნიმუში? ან როგორ უნდა განსაზღვროთ ჭეშმარიტად მოგწონს თუ არა ეს ხელოვნების ნიმუში? და როდესაც ამ კითხვას ვსვამ ხოლმე, ყოველთვის მახსენდება ანდრეი ტარკოვსკის ფილმიდან სტალკერი, ერთ-ერთი პერსონაჟის მხატვრის სიტყვები. აი დგას მუზეუმში რომელიღაც ანტიკური ქოთანი. თავის დროზე მასში საჭმლის ნარჩენებს ყრიდნენ. ახლა კი ნახატის ლაკონურობით, ფორმის განუმეორებლობით საყოველთაო აღფრთოვანებას იწვევს და ყველა ვაჰ ვაჰო იძახის. უცბად ირკვევა, რომ არავითარი ანტიკური ის არ არის და ვიღაც ხუმარამ კარგად რომ გაერთოს შეაპარა არქეოლოგებს. რა უცნაურიც არ უნდა იყოს, ვაჰ ვაჰის ძახილი ცხრება. ანუ აღფრთოვანება აი ამ ინფორმაციასთან ერთად ადამიანებში იკლებს და შემდეგ ეს მხატვარი ესე ცინიკურად ამბობს: შემფასებლები. ეს ძალიან ხშირია, როდესაც ადამიანებზე გარკვეულ გავლენას ახდენს გაუაზრებლად, რასაკვირველია, სხვისი აგიტაცია ან სხვისი თავს მოხვეული შეხედულება. მაგრამ ეს რომ არ დაგვემართოს, ამიტომ კარგად უნდა გავერკვეთ რა არის ხელოვნება, კარგად უნდა გავერკვეთ თუ რა ფუნქცია და რა დანიშნულება აქვს მას და კარგად უნდა გავიაზროთ ის ნიშნები, რომელზედაც ჩვენ აქ ვისაუბრეთ და რასაკვირველია ემოციური და ესთეტიკური რაღაცა ზემოქმედება ჩვენზე უნდა მოახდინოს ამ ხელოვნების ნიმუშმა. და ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ რაღაცნაირად აი ინტუიცია, ჩვენებული აღქმა და ჩვენებურად უნდა გავიგოთ ესა თუ ის ხელოვნების ნამუშევარი. ოღონდ არსებობენ ადამიანები, რომლებიც აი ამ უცნაურობებს, რომელიც ხელოვნებაში ხდება, თავის დროზე ძალიან პროგრესული აზროვნების გამო საკმაოდ ადვილად უღებენ ალღოს და აი ამ ხატრებს, რომლებიც ამ ცვლილებების ავტორები არიან ცხოვრებაში, რაღაცნაირად აგულიანებენ, შესაძლებლობას აძლევენ ფინანსურათაც, რომ მათ შეძლონ მასალის შეძენა და ამ ხატრული სიახლეების ძიების პროცესის გაგრძელება. და ასეთები იყვნენ მაგალითად გერტრუდა სტაინი, რომელიც იყო პიკასოს ძალიან ახლო მეგობარი, იგი მნიშვნელოვნად განსაზღვრავდა მე-20 საუკუნის
ადამიანის ხელოვნების თავისებურებების ჩამოყალიბებას და ამ ადამიანების ხელოვნების ჩამოყალიბებას ზოგადად. და მათ აქვთ უფლება, ასეთ ადამიანებს ზოგადად აქვთ უფლება, მიგვითითონ რომელია კარგი და რომელია ცუდი ხელოვნება, იმიტომ რომ ისინი ძალიან კარგად ერკვევიან თვითონ ამ ყველაფერში. მაგრამ მაინც ეს პროცესი არის საკმაოდ სუბიექტური და დამოკიდებულია ჩვენს აღქმაზე. და ამ თვალსაზრისით საინტერესოა ის, რომ სალვადორ დალიმ თავისი მუზეუმი იმპირობით გაახსნევინა, რომ იქ ექსკურსიები არასოდეს ჩატარდებოდა, მე არ მესმის ჩემი ქნილებები თავად და სხვამ როგორ უნდა ახსნას. და აი ყველამ თავისებურად გაიაზროს ჩემი შემოქმედებაო. საერთოდ არ უყვარდა დალის შემფასებლები. მე ამით მინდა რომ დაგემშვიდობოთ და გთხოვოთ რომ დაუკვირდეთ და აირჩიოთ რომელიმე ხელოვნების ნიმუში და აქ ჩამოთვლილი ნიშნების შესაბამისად გააკეთოთ დასკვნა, კარგია თუ არა ეს ხელოვნების ნიმუში და მოგწონთ თუ არა თქვენ და რა არის ამისი მიზეზი. აქ გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.